როგორც დავაანონსეთ, რუსულ რუბლზე და მისი გაუფასურების თუ გამყარების ტენდენციებზე უფრო ცვლად ახლა საუბარს ჩვენ სტუმართან ერთად განვაგრძობთ. ომის დაწყების პირველივე დღიდან რუსეთის ეროვნული ვალუტა ისტორიული ვარდნის შემდეგ ბოლო ორი კვირის მანძილზე გამყარების ტენდენციას ინარჩუნებდა. მეტიც, ომამდელ არსებულ ნიშნულსაც კი დაუბრუნდა, თუმცა როგორც ჩვენ სორშაბეთი კვლავ მისი გაუფასურებით დაიწყო, რა ფაქტორები განაპირობებს რუბლის გამყარებას თუ გაუფასურებას, შევეცდებით ამ კითხვებს პასუხი უკვე ჩვენ სტუმართან დავით კეშელავასთან ერთად გავცეთ. მოგესალმებით დავით. მოგესალმებით. მივესალმებით ელემაყურებელს. დავით, შეიძლება ითქვას, რომ ტენდენცია ასე ვთქვათ შეიცვალა და მის ფონზე როცა უნდა გვესაუბრა გაუფასურების მიზეზებზე, ახლა მოგვიწევს ვისაუბროთ რუბლის გამყარების მიზეზებზე. ალბათ ერთ-ერთი პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი აქ ცენტრალური ბანკის მიერ მიღებული გუშინდელი გადაწყვეტილება გახდა. მან სანქციების ასე ვთქვათ საპასუხოდ შეამსუბუქა თავისი გადაწყვეტილება და მოსახლეობას საბანკო ანგარიშებიდან არა მხოლოდ დოლარის, არამედ ევროს გატანის უფლებაც მისცა და მეტიც, ჩვენ ვიცით, რომ 18 აპრილიდან კომერციული ბანკები მოქალაქეებისთვის ნაღდი ფულის მიყიდვასაც კი შეძლებენ, ხომ? რამდენად არის ეს ამჯერად უკვე რუბლის გამყარების ტენდენცია და როგორია ამ ხრივ მოლოდინები? მართალი გითხრათ, სწორედ აი კაპიტალის კონტროლში, კაპიტალის კონტროლის მექანიზმებში არის აქ მთავარი ახსნა. უფრო გასაგებად რო ვთქვათ, არსებობს ეკონომიკაში ესეთ საინტერესო თეორია, შეუძლებელი სამეულის თეორია, რომლის მიხედვითაც სამი შესაძლო ვარიანტიდან ორი შერჩევა შეუძლია ქვეყანას. ეს არის კონდეს შეინარჩუნოს ფიქსირებული გაცვლითი კურსი, ანუ კურსი კონდეს სტაბილურად ერთ დონეზე, ასევე კონდეს დამოუკიდებელი მონეტარული პოლიტიკა და მესამე არის კაპიტალის თავისუფალი მობილობის შესაძლებლობა კონდეს ქვეყანაში. ამ სამიდან ერთ-ერთზე უარის თქმა აუცილებელია, წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან ესეთ ნეგატიური შედეგები მოყვება ამას ეკონომიკისთვის. რუსეთმა გადაწყვიტა, რომ უარი ეთქვა კაპიტალის თავისუფალ მობილობაზე, შეზღუდა უცხოური ვალუტით ტრანზაქციების დიდი ნაწილი და შედეგად მიიღო შედარებით უფრო გამყარებული და სტაბილური რუბლი და ამასთანავე თავისუფალი მონეტარული პოლიტიკაც, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ნიშნავდა გაზარდა პოლიტიკის განაკვეთი, რითაც კიდევ ერთხელ ხელი შეუწყო რუბლის გამყარებას. თუმცა უნდა ვიცოდეთ, რომ კაპიტალის კონტროლს ყოველთვის აქვს თავისი ფასი და ფასი არის შემცირებული ინვესტიციები და ფასი არის შეფერხებული ბიზნეს ოპერაციები, ანუ როცა რუსეთის მთავრობამ გეზი აიღო რუბლის გამყარებაზე, მან ხელი შეუშალა და პრაქტიკულად ძიმე მდგომარეობას ჩააგდო ეკონომიკის სხვა მიმართულებები, მათ შორის ეკონომიკური ზრდა და ინვესტიციები. თუმცა ხვდები, ეს ძირითადად რით იყო განპირობებული ეს აქცენტები რუსეთის მთავრობის მხრიდან, ძირითადად ამას პროპაგანდისტული ხასიათი ჰქონდა, რომ ეს რუბლის მყარ დონეზე შენარჩუნებით ისინი დანარჩენ მსოფლიოს თითქოს არწმუნებდნენ, რომ სანქციები რუსეთზე არ იმოქმედებს. თუმცა რაც შეეხება ბოლო ტენდენციებს, რა თქმა უნდა, ეს პროცესი ძალიან დიდხანს ვერ გაგრძელდება, იმიტომ რომ თვითონ რუსეთშიც აცნობიერებენ, რომ ხელა ფასი ხდიან იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში რუბლი მყარად შეინარჩუნონ და როგორც კი შეარბილეს გარკვეულწილად ეს კაპიტალის კონტროლის მექანიზმები, მაშინვე დავინახეთ, რომ ეს რუბლმა დაიწყო გაუფასურება. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ეს ყველაფერი არის მაინც ხელოვნური ფაქტორები, ხომ? შეიძლება ითქვას, რომ ხელოვნური ფაქტორებია და არჩევანი გაკეთდა რუბლის გამყარებაზე, ვიდრე მაგალითად ეკონომიკის ახალისებაზე. რაც შეეხება ასევე კიდევ მორი გადაწყვეტილებას, რომელიც ასევე გუშინ მიიღო ოკუპანტმა ქვეყანამ, იგივე მან გადაწყვიტა, რომ გაზისა და ნავთობის განმიღებული შემოსავლებით გააზარდოს და გააძლიეროს თავისი სარეზერვო ფონდი. ჩვენ ვიცით, რომ 653 მილიარდი დოლარის, ასე ვთქვათ, დოლარის ღირებულება ჰქონდა მას ფონდის ბოლო მონაცემებით ყოველ შემთხვევაში და ახლა შემდეგ ის შემცირდა რამდენიმე ათეული მილიარდი დოლარით და ახლა თითქმის 3.5 მილიარდი დოლარის შემოსავლის მიღებას გეგმავს სწორედ ნავთობისა და გაზისგან. თუ იქნება ეს ფაქტი და ეს გადაწყვეტილება ერთ-ერთი წამახალისებელი ასევე რუბლის გამყარების? ზოგადად ის თუ საშუალოვადიან პერიოდში მაგალითად რუბლი რამდენ მყარი იქნება, დამოკიდებული იქნება ზუსტად იმაზე, აი ეს ნავთობის და გაზის რეალიზაციიდან მიღებული შემოსავალი რამდენ რეალისტური იქნება უახლოეს მომავალში. ანუ ჩვენ ვხედავთ მაგალითად რამდენიმე ქვეყანამ ემბარგო დაუწესა ამ კუთხით რუსეთს და მისგან აღარ შეისყიდის მოკლედ ამ ენერგო რესურსებს, მაგრამ რუსეთ ჯერ კიდევ რჩება შესაძლებლობები აზიაში, მაგალითად ჩინეთში და ინდოეთში, რომ რაღაც გარკვეული დისკაუნტი დაინტერესოს
ეს ხარეები და მაინც შეძლოს რეალიზაცია თავისი ენერგორესურსების და თუ ეს ასე მოხდა და მაინც შეძლო დაახლოებით იმ სიმძლავრეებში გაყიდვა გაზის და ნავთობის, რასაც მანამდე აკეთებდნენ, რაღაც მიახლოებულ ნიშნულს მიაღწია, ჩვენ ვიცით, რომ იმპორტი მნიშვნელოვნად შემცირებულია და მაშინ კიდევ უფრო მაღალი ის ექნება, დადებითი სალდო ექნება საგადასახდელო ბალანსში, რაც რა თქმა უნდა რუბლზე გამყარების მიმართულებით იმოქმედებს. მოკლედ, აი გეოპოლიტიკა როგორი იქნება, ეს განსაზღვრავს დიდწილად რუბლი როგორი რამდენად მყარი იქნება საშუალო და მძელოდიან პერიოდში. რადგან ემბარგო ახსენენ ენერგომატარებლებს, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც არამარტოდ რუსულ რუბლზე, არამედ მთლიანად ოკუპანტი ქვეყნის ეკონომიკაზე ახდენს მნიშვნელოვან გავლენას, ხომ? რეალურად ეს გადაწყვეტილება იმ ყველაფრის ფონზე, რა გადაწყვეტილებაც ახლა გუშინ მიიღო რუსეთის ცენტრალურმა ბანკმა და ასე ვთქვათ, მისი ახალი პოლიტიკა, ხო? რამდენად იქნება საპასუხო რეაქცია, ვთქვათ, გაუფასურების ტენდენციისკენ, ანუ ემბარგო როგორი სახით იქონიებს იგივე რუსულ რუბლზე გავლენას? ემბარგო ამ შემთხვევაში გულისხმობს რუსეთის ექსპორტის შეზღუდვას. მოკლევადიან პერიოდში ამას ცალსახად ნეგატიური გავლენა ექნება, არამხოლოდ მოლოდინების არხით, არამედ თვითონ ექსპორტი მცირდება, რაც შესაბამისად აუარესებს საგადასახდელო ბალანსს და ამის გავლით მოქმედებს რუბლზე. თუმცა საინტერესო იქნება აქ მთავარი ფაქტორი არის ევროკავშირის რეაქცია რა იქნება და რამდენად სწრაფად შეძლებს ევროკავშირო გადაერთოს ალტერნატიულ საშუალებებზე, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი ესეთ მსხვილი პარტნიორი ჩინეთის შემდეგ სწორედ ევროკავშირის ქვეყნები არიან რუსეთისთვის და ნუ აშკარაა ევროკავშირს აქვს უკვე გეზი აღებული იქითკენ, რომ ჩაანაცვლოს ეს რუსული ენერგომატარებლები, უბრალოდ რამდენად სწრაფად მოხდება ეს ყველაფერი, აი ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი საბოლოო ჯამში, რაც მიმოქმედებს მათ შორის რუბლის სტაბილურობაზეც და მთლიან რუსულ ეკონომიკაზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ბიუჯეტიც მნიშვნელოვნად დამოკიდებული არის ნავთობის და გაზის რეალიზაციიდან მიღებულ შემოსავალზე. და რაც შეეხება დეფოლტს, მოსალოდნელ დეფოლტს, რომელზეც გვესმის უკვე რა ხანია ჩვენ საუბრები და ფაქტობრივად ომის დაწყების დღიდან მოყოლებული ველით კიდეც რუსეთის დეფოლტს ახლა ბოლო ასე ვთქვათ სიახლე გახლავთ გუშინდელი S&P Global ინდექსის ახალი პროგნოზი იმასთან დაკავშირებით, რომ შერჩევითი დეფოლტის დონემდე ასე ვთქვათ შეამცირა მოლოდინები S&P Global ინდექსმა, მათ შორის ასევე ფიჩმაც და მუდისმაც დეფოლტის დონემზე შეამცირეს მოლოდინები, ანუ რას ნიშნავს ეს? გადაიწია კიდევ დეფოლტის ასე ვთქვათ პროგნოზებმა? დიახ, გადაიწია. ხედავთ, რომ უახლოეს პერიოდში ველოდით, მანამდეც ველოდით მაგალითად, რომ დეფოლტი იქნებოდა, თუმცა რუსები ახერხებენ ჯერ კიდევ თავიანთი ვალდებულებების მომსახურებას. შემდეგი გადახდა უკვე თვის ბოლოს იქნება და საინტერესოა, რამდენად შეძლებენ რუსები, მაქსიმალურად შეეცდებიან, რომ დეფოლტი თავიდან აირიდონ, იმიტომ რომ ამას ძალიან ისეთ სერიოზული ნეგატიური შედეგები მოყვება რუსეთის ეკონომიკისთვის და თან ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ვალდებულებები, ნუ ეს არის ორმხრივი პროცესი, ან დეფოლტის დროს ზარალდება არამხოლოდ რუსეთის ეკონომიკა, მომავალში ასევე ზარალდებიან კრედიტორები მაგალითად, ვის მიმართაც აქვს რუსეთს ვალდებულებები და ნუ რთულია, რთული საპროგნოზოა რა იქნება იდეაში, რამდენად შეძლებს რუსეთი უკვე შემდეგ მსხვილ გადახდაზე თავის ვალდებულებების მომსახურებას. და რაც შეეხება ასე ვთქვათ აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე მაინც უფრო რეალისტურ მოლოდინებს, ბევრად საინტერესო ალბათ, ანუ ერთი არის რომ ვთქვათ როგორი მოლოდინები და სრულები აქვთ ანალიტიკოსებს რუსეთის ეკონომიკასთან მიმართებაში, მაგრამ რეალურად არის მნიშვნელოვანი რეალურად რა დადგება, ხო? საშუალოვადიან პერსპექტივაში და კიდევ უფრო მეტად გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ ველით რომ შესაძლოა ძალიან რეალური გახდეს დეფოლტი და მათ შორის ასე ვთქვათ რუბლის გაუფასურებაც და მკვეთრი ვარდნაც, თუმცა მოკლევადიან პერსპექტივაში როგორია მოლოდინები აი ამ ყოლაფრიდან გამომდინარე იგივე გუშინ მიღებული ახალი გადაწყვეტილებების ფონზე? ცალსახა, რომ ძალიან დიდი შემცირება ექნება რუსეთს ეკონომიკური ზრდის კუთხით. რაც კი ეს საპროგნოზო მაჩვენებლები არსებობს 10%-იან კლებაზე ნაკლები პროგნოზი პრაქტიკულად არავის არ აქვს და გარდაუვალია ძალიან მაღალი ინფლაციაც, რომელიც არამხოლოდ საგარეო ფაქტორებიდან იქნება გამოწვეული, არამედ ბოლო პერიოდში რუბლის გაუფასურებას თავის მხრივ კიდევ ნაოცნობ და ასხამს ცეცხლზე და კიდევ უფრო
უფრო მაღალი იქნება ფასები. ანუ საბოლოო ჯამში რუსეთში მივიღებთ ეგრეთ წოდებულ სტაგფლაციას, ანუ ძალიან მაღალ ინფლაციას და ძალიან სერიოზულ ეკონომიკურ შემცირებას, რაც იმოქმედებს პრაქტიკოდ ყველა ადამიანზე მთლიანად რუსეთის მოსახლეობაზე. მაგრამ ეს რამდენად დიდი წნეხი იქნება რუსეთის მთავრობისთვის, იმის გათვალისწინებით, რომ რუსეთში ავტორიტარული რეჟიმი გვაქვს და კონტროლი ხდება პრაქტიკულად ყველაფრის, ეს უკვე რთული სათქმელია. თუმცა ფაქტია, რომ ეკონომიკური მაჩვენებლების კუთხით ალბათ ბოლო წლების ყველაზე რთული მდგომარეობა ექნებათ. პირდაპირ ეს არ არის დაკავშირებული საქართველოსთან, თუმცა საუბრის ბოლოს მოდი ამ თემას შევეხოთ. რუბლის გაუფასურება, ეს ტენდენციები, რომელიც არის მოსალოდნელი, მათ შორის საქართველოსაც აისახება, ხო? თუნდაც ფულადი გზავნილების სტატისტიკაში, რომელიც იმპორტის თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შემოსავალია. როგორ შეიძლება ეს ყველაფერი, იგივე რუბლთან დაკავშირებული ტენდენციები აისახოს უშუალოდ საქართველოსა? ნეგატიურად აისახება საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ რუსეთი ჯერ კიდევ მსხვილ პარტნიორად რჩება საქართველოს სამწუხაროდ, ამიტომ რუსეთში არსებული პრობლემები მაშინ გადმოეცემა ხოლმე ქართულ ეკონომიკასაც და ბოლო პერიოდში მაგალითად ლარის ესეთი სიმყარე გარკვეულწილად იმასაც უკავშირდებოდა, რომ იქ ინარჩუნებდნენ რუბლს შედარებით მყარ მდგომარეობაში, ამიტომ მოლოდინები ამის გამო შედარებით ნეგატიური იქნება. არამხოლოდ კურსის კუთხით, ასევე მოგეხსენებათ, რომ აი ეს რუსეთში არსებული რთული მდგომარეობა ასევე სავაჭრო სტატისტიკაში და ზოგადად ეკონომიკურ ურთიერთობებში აისახება და ამ ხრივ, რა თქმა უნდა, ნეგატიურად იმოქმედებს ქართულ ეკონომიკასაც. ძალიან დიდი მადლობა, დავით, როგორც ყოველთვის საინტერესო შეფასებისთვის და ზუსტი შეფასებისთვის. დაგემშვიდობებით. იმედია, მალე შევხვდებით ერთმანეთს. მე კი შეგახსენებთ, რომ დავით კეშელავა გახლდათ დღეს ჩვენი სტუმარი, ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი და საუბრობდით რუბლის ამჯერად უკვე გამყარების ტენდენციის მიზეზებზე.